ეხა ბერა. დიდ ბოილერთან გადავინაცვლოთ ახლა. ნა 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 უი ის ავიაციის მანქანა, კაი. ავიაციის მანქანა არა 2.0 ტურბო. რა ვიღარავე კაია, ოს ლაქი რა, გაგაცნო კაცო, ისა MPS მანქანა აი უფრო რა შევეცე ეს არა, აი აქეთ წამოდი, აი ეს გაგვაცნდა და MPS კი, ბიჭო, MPS მანქანა. ვაუ, მანქანაო და გაუტრაკავ რა, დამოუტრიალა. აა ეს არის ჩვენი ახალი პპ. აა, ჩვენ უკან დგას, აა, უნდა მელაპარაკა. გავაგზავნოთ? საბა გადააჯო აქედან? გამოვშდები რა კადრში, მობას გაფიცებ. მეჩუქი რა, მეჩუქი რა, მეჩუქი. დავიწყო. დავიწყო, დაიწყე. გემიხადავ. დავიწყო? მოკლედ ჩვენ ვდგათ. მოიცა ორ წე მასკა მაინც გავიკეთო რაღაც ეგეთ. ჩვენ უკან ორ გენაცვლი არ დაიწყო. გამოვაქვეყნე რაღაც. დავაი. დავიწყეთ. გადამოვალ არაფერი. ასა ვიბრიდე. ორ წამო დავიბრიდე. გევიხადო, ვაიმე ერთი ტყვია ვარ ბიჭო, ერთი რო გამარტყა ცოტ რო. მოდი, დაქილო. გევიხადო, სო. ისე რომ მეძენილოში არ გაქვთ მედიკამენტები? არა, ბრა, ჩვენ არავინ არ გვამალავებს. აა ჩვენ უკან დგას EP დანაყოფის ვერტალიოტი, რომელსაც იყენებს მხოლოდ და მხოლოდ MP დანაყოფი, MP მოგეხსნებათ არის არმიის პოლიცია. კაი, აუ ცოტა მოი თავიდან რა. დავიწყოთ. თავიდან. თავიდანო კამერა გაცო. ჩვენ უკან დგას ორი წუთი მოვალ, მოვალ, მოვალ. ეფსია და მოვა. აუ თუ ფსამს მეც ბარემ მივაფსამ. კადრი ვერთვრენი, დუბლი მეორე, წავიდა. აუ ჩვენ ესა დავალაგვეთ, ჩვენ უკან დგას EP დანაყოფის, ჩვენ უკან დგას EP დანაყოფის ვერტალიოტი, რომელსაც მხოლოდ დამარტყი რა, დამარტყი რა. იყენებენ EP არა, არა. მოგეხსენებათ არის არმიის პოლიცია, არმიის პოლიცია. არა. და როგორც წინა თვითმფრინავი, მასაც შეუძლია სროლა. ის რატომ მოკვდა? თვითმკვლელობა ჩაიდინა. მათ ახლა იმას ქნა. არ ისვრის ეს? აა, არ ქნა. არ ქნა. გადმოდი. აი, ზღურბლები მიყვარა. რა გააკეთებთ? მაგარი ხარ რა. აი, ზღურბლები მიყვარა. ბლյად! ქარე რა მოვიდა მანქანას? ქარეს ვიქენი? ჰა, აბა რა ხდება? ჯალალ. ჯალალ. რა მოხდა? რავი, აბა კი რა ჯდა და? ვიღაც მაგრა იცის ფრენა. აა ეს მოკვდა? ეს გაიტრუპა? ესა დამორჩა რა. კაი, რა ტიპო? კაი, მაშინ ამას ჩავწერ. კაი, ეგ ჩაწერი და წავედით, ეგ ჩაწერი და წავედით, წავედით. ხო გინდოდათ? ხო გინდოდათ და აუ უკან რაღაცა ტყნავს ძალიან ტვინს. ის წრიბი წერში მე ჩაგაწერი რომ თუ გინდათ პირდაპირ კაბინიდან. მოდი ჭო! კი ბატონო. არა, მეთქი არა ვუზადეთ. ხელი და დავიწყეთ. ჩაკარ. ერთი. ჩვენ უკან დგას მარინა? მარის 435 თქვა. თუ შეიძლება რომ ბატონმა კაი, თავიდან. მიკროფონი არ შეტენოთ პირში. თავიდან. კადრი 3, კადრი 4. წავიდეთ. ჩვენ უკან დგას მარინს 435, რომლითაც ხდება მაღალ რისხოვანი ჯარისკაცების გადაადგილება, ოღონდ შორმაძილზე, მაგალითად მეორე კუნძულზე, თუ არ იცოდით სხვათა შორის არმიას გააჩნია მეორე კუნძული, სადაც ხდება სხვადასხვანაირი წვრთნები, ტარდება უფრო სწორად სხვადასხვანაირი წვრთნები, და ასე შემდეგ. სო.